აი უცებ წარმოვიდგინოთ რომ არა ეს ტოტალური გაყალბება და ადამიანის უფლებების დარღვევა და ეს წამება და ის რეალობა რაც შექმნა მოძალადე რეჟიმმა. ეხლა ჩვენ იმაზე კი არ უნდა საუბრობდეთ რომ ევროსაბჭოში საქართველოს დელეგაციაში უჭერდეს ცნობა მოხდეს თუ არა უფლებამოსილების ან აღიარება მოხდეს ქართული დელეგაციის. ეხლა ჩვენ უნდა საუბრობდეთ საქართველოს დაჩქარებული წესით ევროკავშირში გაწევრიანებაზე. აი ეს რეალობა უნდა იდგეს ახლა სინამდვილეში, მაგრამ ამ მოძალადე რეჟიმმა შექმნა რეალობა, როცა საუბარია ევროსაბჭოში საქართველოს დელეგაციისთვის უფლებამოსილების შეჩერებაზე. მე როგორც მაქვს ინფორმაცია, ეს არის გამოყენებული ბელორუსის, რუსეთის მიმართ ესეთი პრეცედენტები და ზუსტად ავტოკრატიები არიან და ამ გზას დაადგა, როცა ვამბობთ რომ იონიშვილის რეჟიმი დაადგა, ამ მოძალადეობრივი რეჟიმი დაადგა ამ გზას, ეს არის ამის დადასტურება. ეხლა კიდევ ყველაზე მთავარი თქვა, ეს რეალობა რომ არ ხდება აღიარება, ის არის იმ ბრძოლის დამსახურება, რაც საქართველოში არის, ხო? ორ თვეზე მეტია მიდის უწყვეტი პროტესტი და პირველ რიგში არის ამ ხალხის მონაპოვარი, რომ მოძალადე რეჟიმს არ ექნება აღიარება არც ერთ მაღალი რანგის საერთაშორისო ასპარეზზე. ასე უნდა შევხედოთ ამას. ხვალინდელ დღეს რაც შეეხება ორი რამ არსებობს, როგორც ვიცით, ხო? ერთი არის რომ დადგეს კანჭისყრაზე და პირობით, ანუ დათქმით, დროებით მიენიჭოს უფლებამოსილება, ოღონდ პირობა არის რომ ახალი არჩევნები ჩატარდეს, პოლიტპატიმრები გათავისუფლდეს და შეიქმნას რაღაც გარემო საუბრისთვის, ან საერთოდ არ მოხდეს უფლებამოსილების ცნობა და გადავიდეს საგაზაფხულო სესიაზე. თუმცა დათქმებით უნდა გადავიდეს და აქაც არის მნიშვნელოვანი, რომ ამ დათქმებს უკვე მკაფიოდ ისმის ქართული ოცნება. ეს არის მნიშვნელოვანი. ეს შესაძლოა ფიქრობთ თუ არა, რომ ეს შესაძლოა იყოს რაღაც ერთგვარი წნეხი, იმიტომ რომ აქ როდესაც საუბრობთ ჩვენ უფლებამოსილების შეჩერებაზე, ეს კიდევ უფრო ახალი წნეხია, ხო, ქართული ოცნებისთვის, ქვეყნისთვის. ეს არის ახალი წნეხი, მაგრამ მე ვიტყოდი, რომ ეს მნიშვნელოვანია საგარეო წნეხი და ძალიან ბევრს მუშაობენ ჩვენი მეგობრები, პარტიების წარმომადგენლები იქ არიან ახლაც. მაგრამ ჩვენი გასაკეთებელია აქ საქართველოში ჩვენ უნდა გავაკეთოთ, უფრო მეტი ადამიანი უნდა იყოს პროტესტში და პროტესტი არ უნდა იყოს მარტო რუსთაველზე და მარტო ბათუმში, მთელი საქართველო უნდა, იმიტომ რომ თავისუფლება არის საყოველთაო სიკეთე. ყველა სარგებლობს და მისი დაცვა ყველას ვალია. ამიტომ მე ჩვენ მოქალაქეებს ამ პროცესში რაც შეიძლება ბევრი ადამიანი იყოს ჩართული, იმიტომ რომ გამარჯვება აუცილებლად. და პოლიტიკოსებიც უნდა იყვნენ თუ არა ჩართული. მე ამაზე მოგვიანებით ვისაუბრებ, იმიტომ რომ ისმის მუდმივად ეს თითქოს არ ვიცი, ზოგს აქვს ეს პრეტენზია, ზოგს აქვს ეს შენიშვნა, ზოგს სურვილი, ზოგს გულშემატკივრობა, რომ ტიპის შენიშვნა არის, მაგ დროს ერთი არის რომ ყველგან წინ ესენი რატო უნდა იყვნენ, ახლა უკან ვართ, მე ვიმბობ, ახლა უკან ამოვწუროთ მინდა ეს საკითხი.